დღეს მეგობრებო ჩვენ გადავიღებთ ჰარდკორს. მოკლედ მეგობრებო დღეს სამში გადავიღებთ ჰარდკორს და ვნახოთ მეგობრებო რა იქნება, მაგრამ იმას ვიტყვი რომ ძალიან მაგარი ეპიზოდები გელოდებათ, ძალიან ბევრი ხალისი გელოდებათ მეგობრებო წინ, ამიტომ ბოლომდე ჩაუჯექეთ მეგობრებო ვიდეოს და იკაიფეთ რასაც ქვია ამ ჩვენი ეპიზოდებით. ხოლო ვინც ახლა ბრძანდებით მეგობრებო, უფრო სწორედ ახლები ვინც ხართ, ყველა მარხი გამოიწერეთ, რაც შეიძლება მალე ავიდეთ 100 გამოწერზე. თხოვნა იქნება მეგობრებო, ამიყვანოთ მალე 100 გამოწერზე, იმიტომ რომ ჩემი მიზანია რომ მალე განვითარდე ამ არხზე. ეხლა კი დავიწყოთ. ამ პატა მაიღო უკვე, მაგრამ გაიკეთება. მე მაქვს აქ პატარა ტერიტორია ავაშენე, აქ ვიცხოვრობ რამოდენიმე დღე. კაი, ბაზარი არა. წავიდა კი, ვაფშე ეს იყო ჩვენი ბაზა, ხა რას ფიქრობთ? არა, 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 თუ სოფელთან ახლოს? არა. არა, რა სოფელთან ახლოს? ჯერ ეხლა ეს არის დროებითი ბაზა. ხო რა. რას აკეთებ? მაცა ვადი ეს ვადიდებ. აო, მე აუ ბიჭო, რაღაც მე რამეს გავჩითავ რა, საჭმელი გაქვთ ბიჭებო, მე ვითევზა, აუ ხმალი გამიკეთე რა, ჯოხი არაფერი არ მაქვს პატა. არც მე არ მაქვს ჯოხი, გიოს აქვს. რაღაცები კი მოგეცი მე, ქვის რაღაც ნივთები. აი ხმალი არ ქონდა გიო. ხმალი გავაკეთე მე. გიო წამი ბოლო ის მოხი ქვები მომეცი რა. პატა მოდი. ხიდი უნდა პატა მოდი. რაც მაქვს ისიც უკან გამომართვა. პატა. ხუმრობ, ხუმრობ ძმაო, გენაცვალე, აბა მიდი. პატა ეს უნდა დაგვიგდოს, მოდით, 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 მოდით. რა უნდა დამიგდო BMG არ მინდა, არ მინდა, რა მიგდებ აბა. ე, აიღე და. აიგე რა, პატა, აიღე ეს. დავაგდო. ხო. უნდა გავაკეთე, აბა ვითევზაოთ. პატა მაიღოს, პატა, პატას სიმრო. რა იყო ბიჭო, ეგ ჩაქრამილი ადგილია თევზიც კიდევ არ არის ძმა, მე გადავები. ვა. აბა რა. დე დო დაბლა რამხელა ქეივია ბიჭებო. წყალქვეშ. არ გავარისკო. არ გავარისკო. გიო ძამი რამე საჭმელი მომე დამიგო. რა იყო თევზიც არ მოიპოვება. და გიო ძამი რაღაც უნდა მოგცე. აგერ დღეს რავი თუ ლოგინებს გააკეთებ ყვირბად შეღებებ ბარემ. თუ შენი არ ხმალი გაქვს, ხო, ჯი გაქვს? თუ შენ რა ქვია არ გინდა ყვითელი, მე მაინც შემიღებე ყვითლად. მინდა მინდა. What? What? აუ ღამდება. აუ. გიო ძამი შემო სახლი გვაქვს აქ. ოღონდ ეხლა მალე ამოვაფარებ ყველაფერს. სად არის ქეივი სახლი ქეივია? ბიჭო, BMP სახლში დაბრუნდი ღამდება და მერე კიდე მან ხალი ძაღლი, ძაღლი, ძაღლი. იპოვეთ ძაღლი. ძვალი არა გვაქვს მერე ძვალი, ძაღლი, ძაღლი ვიდექ მე დავინახე. მოიცადე? მოდივარ. გიო, სად ხარ შენ? მალე ამოვალ, აგე მიწის ქვეშ ჩავედი პატარა და. ძალიან ღამეა გიო. აუ ვიცი. სახლთან ვარ მე. ამოვალ, შემოვალ. ოკეი, ოკეი, ოკეი. ნახშირი გაქვს BMG? არა, არა, ძმა, ვაფშე არ მაგ არც ნახშირი მაგ არც არაფერი. აუ კოპერები. მოდით და რა ქვია, ამ სახლს მე ავაშენებ მთლიანად, აი ამ ტერიტორიას. ერთად დავაშენოთ, მოიცადე. ეს რამე დავითრიე? 7 წალი. ქვები მოიპოვე. აა, აგე დავაგდო, ისე დაგიგდება ეგ ჯასტ მამე და აგე რა პატა. ეს მეგობრებო, აა ეს რაღაც არასწორია, პატა და მერე გასწორია ბარა. აა ცოტა მეც მინდა და ცოტას გაგიყოფ, გაიგე? დაგიყარე პატა. აქ რავი კაი ქეივი კი იქნება ის და. იქ მე ცალკე ჩავიყვანოთ რა გზა ნენელა, პროსტა ეხლა აქ მოვაწყოთ რა. ფათა ფათა ფათა, მოდი ფათა, მოდი ჯეკა ჯეკა. ჯეკა ვერ შემოიყვანე კი პატა. მე გამაიქცა. ვაიმე კრიპერია, არ გახვიდე. არ გახვიდე გარეთ არ დაიფიქრო. არა ძმა, გასვლა კი არა, პროსტა ასე გადახურვა მინდა. ქვები გაქვს? რა ის ქვები? ქვები, ანუ რო ამოვაფარო რა. კი, ქვები მაქვს, ოღონდ ჯერ ამ მხარეს გავაკეთებ უცბად გემრიელად და გია, ცოცხალი ხარ? კი. რა სიტუაცია რა დუჟენია? ყველაფერი ეგზე. ვა! რა იყო? ერთი გამომშენია წინა, ეხლა რა. ჩვენ პატა იმე ვაშენებ მშენებლობა მიმდინარეობს საკაიფოდ გიო. ძალიან კაი, მეც შემოგვიერთდებით ეხლა უკვე. სანამ შენ შემოხვალ, იქამდე მგონი ესეც დამთავრებული იქნება. ვაიმე რა ლამაზია პატა. ყველგან კრიპერები არიან იმენა რა. ეხლა პატა შენ ეს გამოთხარე და ეხლა აქ ჩასასვლელს გავაკეთებ რა სამი ბლოკით შიგნით რო კეივის ფონში გავაკეთე, გაიგე? ე მაშინ მე სახურავს გავაკეთებ უცბად გემრიელად და ნუ სახურავს რა, ჭერს გავაკეთებ. ხო რა. აუ საჭმელი, აი ეხი გიომ საჭმელი დამიტოვა ჯიგარმა ვერ ნაცვალე. რახენი ძაღლი მოიშინაურეთ რომელიმემა? რა, ჩემი ფეხი მიმეცა? ფრთხილად გიო, მან ვირო მეთქი ხო არ იშოვე. ბიჭო მომისმინეთ თქვენ, ანუ ძაღლები არ ღირს ახლა იმდენად რო დაფიქრდე, იმიტომ რომ ერთი ძაღლი ვიღაცას რო ყავს, სხვების მტერია და აზრი? ხო რა. მოიცადეთ ბიჭებო, ეხლა ერთი წამი სკელეტონი ვიშოვო. აი ძაღლი აგერ არის. აჰა, ძალიან კაი. ერთი წამი ეგ დავზვირავ აბა რა ხდება. შემო გიო, მანდ კრიპერი არის. ვიცი, მე მიხედა, დავინახე ხო ვიცი. მე ცუდ სკელეტონებს ვაკვირდები. უი, ორი კრიპერია, ხო, სამი დაჟე ვარ. არა, არ გვინდა გარისხვა გიო, შემო. ვიცი ძმაო, მე ამ წუთში ჩემი საქმის ვიცი უკვე. პატა თორჩი გაქვს? სკელეტონი არ არის ხო, კაი სკელეტონი. ო, სალამი. ჩამინათე? რომე აბა? აა, შენ და გაიხარე. გააღეთ კარები, მოვდივარ. პატა. მოდი ძამი, საჩუქარი მაქვს შენთვის. ამ უნდა მოჩქარო. აი დავაგდე. გუშის ტრუსები. ჯიგარ. მიაგე შენ საჩუქარი ზამი. ვა, გუჩის ტრუსები მეგონა გიო თავიდან. ო არა. გიო რა ვიცი? პატა შეგიძლია ნახო მე რამდენი ბლოკზე ვართ ჩვენ? ინფორმაცია თუ არა? არ შემიძლია. მაგ სად უნდა ვნახო. ოპა, რკინა ვიპოვე, ძლივს, კაია. რამდენი ცალი? ჯერჯერობით მოიცა ახლა გეტყვი 1 2 3 4 5 6 ცალი გიო. ნორმალურია. მერე პატა გაალამაზებს საკაურობას თავის ფონში. ვა, მოდი ჩა. პატა კი ბიჭო, ეს არ გააკეთო, მე კიბეების საფეხურები გავაკეთო და ადვილად რო ავიდეთ, გაიგე? ანუ? ანუ მოდი. ბიჭო, ვერ ვიშოვე ძმა. მოდი პატა ეს რო გააკეთო. უფრო ადვილი იქნება ძმა მერე. არიან ბიჭო ესე. რაღაც ბიომის ძაღლები. გაიცი მე გამატარე პატა? ბიჭო, ეს პატა ეს ისა არ გააკეთე ბლოკი მოსამტვრევი გვექნება. ვერ დავეტევით, ნახე? ნახე ეს საფეხურება ასე. გაიგე? და მაგრამ სიტყვაზე. აუ, ეს რა ქვია რა. აუ, როგორ არ დავდგი. აა მეთქი მე გამი ოპა. ვეტევი? მე ძაღლებო, ეხლა თავი დაანებეთ ძაღლებო ჩემია ეგ ცხვარი, თავი დაანებეთ. აუ, BMG რატომ ეფარები? ამოსვლა მინდოდა. მაინც ხო დაღარა. აა, ჯიჭები ხარ პრინციპში. ბიჭებო, ეხლა ღობეს გავაკეთებ მე ჩვენს ტერიტორიაზე, გაწყობთ? აა, გააკეთე. ვა, ვა, პა და ზომბია. შენ ეგ ღობე გააკეთე, მე მანამდე გავხსნი ბრაულ კვეთე. შოკი. პა და გიო სკელეტონია, მოდი. აა, მე ვერ მოვალ ძმა, ცოტა მოშორებით ვარ ეხლა მალე წამოვალ. ბიჭო, წყალქვეშა ვაფშე უძლურია. ო და კაკრას მოვალ და მივხედავ. აბა აქეთ რა ხდება გავიხედო, ძალიან მაინტერესებს. რაღაცა გიო, მოდი სახლის უკან წამოდი გიო. მოვალ ეხლა მალე სახლში. სახლის უკან ვარ მე. ფურნეისების ის გავაკეთე. მალე რო გამოვწვათ ნივთები ეგეთი რაღაც გავაკეთე და იყო და რა ყველგან ჩავდებ ჯოხებს, ჩავდებ ყველგან რო გიო! გიო! ხო. სასწრაფოდ მოდი აქეთ. აუ, მოვდივარ გზაში ვარ ძმა. სახლის უკან ვარ რო იცოდე. ხო, მოვალ. ცხვრები დავინახე კიდე გამოვიყევი. წიო მოვდივარ. აუ კიდე სკელეტონია დავბრიდოთ? აუ HP დაბალი მაგ გიო მიშველე დროულად. აი მე აუ გავიჭედე ახ ერთი წამი მოგბივა. საჭმელი კიდევ არა მაქვს. აუ მგონი არასწორ მხარეს წავედი. აუ ძალიან შორ წახვედი? ძალიან შორს არა ვარ, მაგრამ დამავიდა, გაიგე მხარე. ეხლა ვიცი უკვე რომელ მხარეს უნდა გამოვიდე შენ ეხლა. ბიები სად ხარ ძამი, მოდი აბა რა ხდება? იქ შიპოვე ბიჭო ბევრი რკინები. საჭმელი კიდე მინდა. აქ ესე კაი წამო აბა სად არის? მაცა წამოვიღე კვახი გოლემისთვის გამოგადგება. გავიგ, მაგრამ საჭმელი უნდა გამოწო და უეჭველი. საჭმელი აგერ ფურნეი, ანუ შეხე ბიაჯი ყველა ის არის სავსე ჯოხებით, აი ყველა მხარე რო იცოდე. და ისე სადაც და რავი სადაც გინდა იქ ჩადევი. ხო, მაგრამ ახლა უნდა ვჭამო თორე ძალიან ისა ვარ, ისა სუსტი. ის ხო, თქვი? ბიჭო, ბიჭო, ჩაალაგე აქ რაღაცები რაც გინდა და რაღაც რავი გაგისწორდება, ჩაალაგე აქ გემრიელად. ხო, კაი, მე წამო გამოყვევი. ერთ წამ ბიაჯი გთხოვ დამელოდე. გთხოვ დამელოდე ორ წამ. აუ რა რა. აუ პატა ბარემ წერაქვი გამიკეთე რა იქ ხო რო ხარ. ნო, კაი, ოღონ ორ წამ მაიცოდე. გაცდი, გაცდი. აჰა, მოვედი შია. გიო ძამი, რავი, ყველაფერი შეწვი რა. აქ ფურნეისში ჩადე ყველაფერი ძამი, ბოდიშით მოხვდი. თუ არა, რავი, პრობლემა. მე ყველაფერი შემწვარი მაქვს ჯერ დიდი ხანი, იმიტომ ვიყავი, ყველაფერი შევწვი გამზადებული მაქვს. გაიგე, ყველაფერი გამზადებული მაქვს. ღამდება უკვე ბიჭო. ხო, მე დიდად არ მადაგდებ. მობილები არა გვაქვს? დაღამება ხშირ ეხა მე თქვენთან მოვდივარ და ჩათვალეთ რომ დაღამება უკვე აღარაფერია. ლოგინები გვაქვს გამზადებული, ცხვრები ყველაფერი გავანადგურე. რა. ვა, კაია. აი მე უნდა წავიდე თორე დამერხევა. აჰა, მოვედი შე. ოგი იცი, უფრო მხარე შემეშალა და მე გამოვასწორე მხარე და ეგ იყო მეტი რა. ჩვენი გაჭირებული სახლი. პატა, ოთახებს აკეთებ? არა, ეს არის ასე რომ ვთქვათ, შესანახი ოთახი. აქ მე ეხლა ბევრ შესაძლებლობა. ბიჭო, აგერ დასდგა რა, იქ რაზე გააკეთე? ჰა? არა, გიოს ვეუბნები და მაგიტო. დაზგა რაზე გააკეთე მეთქი. აა ხო, ჩემი დაზგა დავსვი ეს რა, ანუ დავინახე, მაგრამ აჰა. ია და მე ხეები მერე რაც შევ ხეები. აა თქვენი ლოგინები ზაგან. აბა დაიხედე უკან. ვერ არის ბიჭებო? დავეძუყნოთ. ერთ და მაიცა. კი რატო ასე შორს კი ერთად დავწვეთ? ხო, რა ვიცი. ნუ პრინციპში დავდგი უკვე და აა მონსტრიაო მოიცა გავიგდე და აა მე რო დავწექი? ჩემთან მონსტრია ეტყობა ახლოს ვარ. მოიცა დავდე რო უცბად რა ხდება. ის სად არის რა ხდება? იე, იქ არავინ არ ბიჭო ლოგინი შორს რო ქონდა ალბათ მაგიტომ არ იმასქნა. აა, შო დამაწვინა, ესე ყოფა ცოტა ხანი. დაწექი პატა. ერთად მაიცა ბოდიშიც მოხდით. დაიძინე პატა, დაიძინე. ერთ წამი, ერთ ბიემჯი არ მომაუღერე ისი არ იძინეს. გათენდებოდა ბიჭო აქამდე. აა ნაწოლარი გამიჯდა უკვე რა გაშვებით ბიჭო. დავის პატარა ჩალიჩობს. ერთ წამ რა იყო რა ვერ მოითვინეთ. არ უნდა დაავნება, გათენება არ უნდა პატას, არა. ექვსი ცალი რკინას გამოვწავ ეხლა მე. აი იმდენი რამე მოვაწყეთ დასანანია უკვე მაგისად. ო. ეგ სულ უწვევი. დაიძინე. არის ახლა მონსტრიაო ძმაო, კაი. ეს სად არის დავჯერო ისევ და მოვა. წყლის ზომბზე იძახის მე? აა კრიპერი მოვიდა, აი ეს ყოფილა. არ არის პრობლემა, კრიპერს სალამი. აი კრიპერი ხვინის წაიღებს მე და დამაძინებს, ერთზე იქნება დავიძინო. აუ არა, კრიპერმა მოკლეს. აი მოკლავ კრიპერს და მოვა. ვაიმე კი ჯადოქარი და ზომბიო, ვაიმე რა ხდება? არა შემოგი, შემ. მე თან კრიპერი ჩავკლა რო ხელს მიშლი დაძინებაში და ეგა. ერთი კიდე უნდა მოკვდი რა. რა წაიღე. მიდი გამოიარე კრიპერო გამოიარე. კაი ბიჭი. მე რომ მაგაცი ყველა დახარჯე? ხო. რა ქნე შეჭამე იმ ჭამ ძმა ხეებს თუ რა ჩალიჩობ. მე აქ ბეჭო არა მე ამ ბაზას მე ამ ბაზას არ დავტოვებ. შანსი არა. ბიჭო საჭმელი აღარ აქ ეტყობა BMG და ხეების ჭამაზე გადავიდ. აა იგიო გავს. რამე ვიპოვო რა იქნება რკინა კიდევ. იქ ექვსი ცალი რკინა გამოიწვაგივე ნახე და გამომწვარი იქნება იქ უეჭველი. ხო, ეგეც ვფიქრობ. ოჩა და მე შენი დამა. ეგა ჩესტების ოთახი სად არის? აი აბა ერთხელ აქ ჩავიხედო აქ არაფერი. ის რაღაცა რატო გაქვს გაკეთებული რა ხდება? ჰა. BMG ექვსი რკინა ავიღე და რავი რა უქნა მაგ ექვს რკინას. რავი, აბა წერა გააკეთე ერთი წერა მჭირდა, იმიტომ აქ ხომ მუშაობდა. მუშაობდა ვარ პატა. ერთი რკინა, ოპა, რკინა ვიპოვე აქაც. ორი რკინა, სამი რკინა, გამოუძლელი, ოთხი რკინა. გაუძლო პატა, ამ იმან გაუძლო პატა, ამ იმან წერაქვმა თუ რაცა. ოფისას გავიკეთებ ზუკა რა წერა აქვს. კაი, მიდი გაიკეთე მერე. აქ ქვები აღარ დახარჯე პატა, გალამაზებაში მაინც კიბეებს ვაკეთებ აზრი. ანუ ჩვეულებრივ საფეხურებს ვაკეთებ. აქ რატო აქ რაღა ვინ რა მოამტვრია ბიჭო მე გადავებით აქ როგორ უნდა მოვიდე ეხლა? გადამრევს ეს ხალხი მე. აა BMG, აი აიღე. აა მოიცა ხა პატა მოგცემ რაღაცას, მოიცადე, აა გქონდეს ეხლა აი ეს აიღე რა გამომართვე. და ესეც გამოგადგება უეჭველი შენ მე თუ მკითხავ, აჰა ესეც. ვა. რა გიო. იქ ზევით რკინა, ბიჭო, ზევით ქვანახშირი და რკინა, მაგას მოიპოვებ? არმორი დავითრიე. ბიჭო, ზევით ქვანახშირი და რკინა მაგას მოიპოვებ? მე? ო. მე მხედავს ვინმე? სად ხარ შენ? აი რა, რა ტელეფონი გავევიდე ახლა ხო? აუ, გარე წვიმს. აქ ადა მოვიდა. ხო არ მომშივა. ყურადღება გადაატაინე, მიდი მოკლავ. აუ რა რო გავაკეთე? ვაიმე. გადავრჩი. იბრიდებოდი? არა. ახლა ვარ 7 გული. ადა შენ რა შევეხე ჯამი. ავიღოთ ეს ბაზე. სად აბა? ე მანდა, ბევრნი იყვნენ და არიან კიდე. ეს ბაზა დავითრიოთ ჩვენ. აა ავიღეთ უკვე ასე თუ ისე. აი აქ არის ასაღები ბაზე. რა ხდება, რა იპოვეთ ბიჭო? არაფერი ვღადავ. აუ ეხლა იგი დაიმონდი რო ვიპოვო, აუ ხო გამოდებილდები ძმა. აგიო. დაიმონდზე არ მიჩალიჩია შორს არ წახვიდეო თორე. არა, აქ სიღრმეში ხო ჩავდივარ მე? ხო, სიღრმეში უნდა ჩავსულიყავი ზუსტად. ხო და შორსაო ჩვენ გვეუბნები და შენ ჩადიხარ შორს მერე რატო ჩადიხარ? ბიჭო მე სახლში მაინც ვარ, ამოვალ სახლში. აა. წყალშია? არა, წეღან დავინახე და მაგრამ ახლა სად არის? ბიჭო, აი ამ მხარეს იყო, იმენა ამ მხარეს იყო ობობა, მაგრამ სად წავიდა? აი ჩემი ეშინიათ ამობობებს კაცო. გიო. გიო. მოდი აქ რკინა და ეს წამოიღე რა ბარემ ბაბრასკი. სად არის აბა? აგ რა ჩემ ნახე აგ რა ზევით არ რკინები გახვალ და ქვანახშირი კი ვაფშე. ნახე გიო ზევით. სად არის რკინები? ვერ დამი რამდენი ხანია გავდივარ მე და მოდი. ნახე სად არის ძმა ზევით 6 ცალია თუ არ ვცდები. მაქსიმუმ 12. სად დაინახე ბიჭო, ეს აღარც ამიხედია მე. ხო და ქვანახშირი ეგერა ბიჭო, ნახე რამდენია. ეგერ. ვიცი ერთი წამი. გასასვლელი მე ღობეს გავაკეთებ ბაბრასი კაკრას რა, ანუ ბარიერს. ბიჭო, ბიანჯი შენ ძმა შეამოწმე აბა ერთი ჩემი. ვაიმე, ზომბი ეს ზომბი ვიზია გადამტერებული. ერთი სიტყვით ეს აღარ იქნება BMG არა. ამ ვიდეოში გავხსნით ბრაულ კვესტებს. არა, არა გიო. შემიმოწმე და აი ტერიტორია რა გეხვეწები. ბიჭო, აი იქეთ რა, ბიჭო, იქეთ რატო წახვედი? აქ წამოსულიყავი, აქ ხო აშენე ქეივში რაღაცა. ბიჭო, ეს ისე კაი ტერიტორიაა და მაგიტო. მოიცა, აბა ამას რა ვუქნათ? ბიჭო, ეგ რავი, ბიჭო, გეტყვი ხარ რატომ ავაშენებ, არა თუ სიტყვაზე რაღაცა low HP-ები ვართ, დავიმალოთ ხოლმე მაგ ადგილას და ეგაა, ანუ. ბევრი ბაზა გვქონდეს რა, ანუ. ლოგინებიც სავს. ვა, მაგარი ადგილია ძმა. რაო? აქ რა ოთახია ბა და? აქ პატარა, აი ოთახები ამ მხარეს მინდა გავაკეთო აქ ესე რავი. ე დანჩე შენ იცი ბა და მაგას ყველაფერ შენ განდომ კაკრას. აქ ქეივში იყავით თქვენ აქ? ხო. აა. ყავი ბა მე არ ყოფილი. ზომბები მოუკალი ცოტა ღამე. ნახშირები სად დაინახე ბიემი შენ? ზევით, ანუ მეორე მხარეს რა. აქ რამე არის ბიჭო, აქ რამე სოფელი რო გავჩეთ ან რამე სიტყვაზე. აუ რატომ ჭედავს? კი, ცხვარი ვიპოვე. რავი, აღარ გინდა ქვეყანა ცხვარი დავხოცე და ლოგინები გვაქვს. აი თუ მაინც გინდა, მაინც გინდა ხო არა? რა ქენი? წყალ წალში ჩამოხვდი მაღლი. სად გადარჩი, ეს საცოდაო? გადავრჩი კი არა ისა, მოვზომე ყველაფერი, შესაძლოა არა ის. გადარჩა მოზომეო და რო არ გადარჩენიყო ვერ გავთვალე. არა გავთვალ ხო და რო მომკვდარიყო ესე ვერ გავთვალე, მაგრამ ხო ხედავ გადავრჩი ესე გავთვალე. გიო. ხო. უი, არაფერი, რაღაცები იყო მეგონა და გამოვქლიავდი. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ამ ეპიზოდს. იმედია მოგვეწონათ მეგობრებო ჩვენი ჰარდკორის პირველი ეპიზოდი. თუ გინდათ მეგობრებო, შემდეგ მეორე ეპიზოდი უეჭველი რაც გამოვა, არხი გამოიწერეთ და ვიდეო დაალაიქეთ მეგობრებო, თხოვნა იქნება, რადგან მალე გამოვიდეს უეჭველი მეორე ეპიზოდი და მალე ავიდეთ 100 გამომწერზე. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში მეგობრებო, ეხლა კი ნახვამდის.